ჩემი შვილი მიკვდება, ხელებში მაკვდება და მე ვერაფერს ვერ ვშველი. ანემია დაუდგინდა, 10 კაცის სისხლი გადაუსხეს. ეს 11 წლის მარიამია. საბრალო ბავშვს სარკეში ჩახედვის ეშინია, რადგან ანემიის რთული ფორმის გამო მიცვანებულის ფერი დაედო სახეზე. ეს კი მარიამის და იყო 10 წლის ანია. როდესაც ბავშვი ფონდის კორესპონდენტს თავისი ერთადერთი და იკოს ავადმყოფობაზე ესაუბრებოდა, ცრემლები წამოსცვივდა ზღვისფერი თვალებიდან. ბავშვის ანემიისგან განკურნება საქართველოში ვერ შეძლეს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება. იმ შემთხვევაში თუ მარიამს სასწრაფოდ არ ჩაუტარდება გამოკვლევა საზღვარგარეთ, ტრაგედია დატრიალდება წურწუმიების ოჯახში. ქოხში მცხოვრებ შეჭირვებულ ოჯახს კი საკვები საყიდელი ფულიც არ აქვს. თურქეთში უნდა გადავიყვანოთ სასწრაფოდ. თურქეთში როგორ გადავიყვანო ბავშვი, საჭმელის ფულიც კი არ მაქვს. ერთ ოთახში ვცხოვრობთ ოთხი ადამიანი ქოხში. ეს პატარა ნაგებობა პირუტყვის სადგომი არ გეგონოთ. ეს წურწუმიების ერთადერთი საცხოვრებელია. შეხედეთ ამ ლურჯ პოლიეთილენის პარკს. სწორედ ეს არის სახლის ჭერი. ბნელ ნესტიან და პირქუშ ოთახში ერთადერთი სინათლე ეს მშუტავი ნათურაა. ეს კარდონი კი გახვრეტილი სახურავიდან წვიმას და ქარს აკავებს. ავადმყოფობის მიუხედავად მარიამი ცდილობს, რომ ბაღში საგაზაფხულო საქმეები გააკეთოს. ბავშვმა იცის, რომ წვალებით მოგროვებული კაპიკები დედამ მისი მედიკამენტების შეძენისთვის დახარჯა. ამის გამო კი მარიამი თითქოს სინდისის ქენჭნას გრძნობს, რადგან ხედავს, რომ თავისი დაიკოსთვის განკუთვნილ ფულსაც კი დედა წამლებში ხარჯავს. კეთილო ადამიანებო, ვინც ამ ვიდეოს უყურებთ, გამწარებული დედის ვედრება შეისმინეთ. შვილი გადამირჩინეთ, გევედრებით. როდესაც ფონდის კორესპონდენტი წურწუმიების სახლს ტოვებდა, ეს სელქი და მხიარული ძაღლი მომენტალურად შეიცვალა. თითქოს იგრძნო, რომ მალე გადაწყდებოდა თავისი ერთგული მეგობრის, მარიამის ბედი. და მართლაც, ფონდის ერთგულო მეგობრებო, საბრალო ბავშვის ბედი მხოლოდ თქვენს ხელშია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.